Levan Dilamshvidobisa. Dilamshvidobisa Levan. Dilamshvidobisa Mera Beka. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში, სადაც 3000-ზე მეტია სამკითხველო დარბაზები დაკეტილია. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიამ გარკვეული წესები შეცვალა მსოფლიოში და გარკვეული სტრუქტურები მოაქცია კიდეც ონლაინ სივრცეში, მათთვისაც წიგნთან ურთიერთობა და ბიბლიოთეკის სიმყუდროვე უყვარს, მათთვის შეუძლებელია, რომ ინტერნეტ სივრცეში გადაინაცვლოს ამ ყველაფერმა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში 16 ივნისიდან თითქმის ყველა დაწესებულება უკვე გაიხსნა, და მიუხედავად იმისა, რომ ამ დროისთვის საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას ჰქონდა მზაობა გამოცხადებული, რომ ყველა რეკომენდაციის დაცვით მოახდენდნენ ისინი ფუნქციონირების აღდგენას, ამ დრომდე არ არის ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან შემუშავებული კვლავ რეკომენდაციები. სწორედ ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად კითხვის მოყვარულებამ პეტიციაც შექმნეს. Თემაზე უფრო საცასაუბროდ ჩვენ ერთად ახლა იმყოფება პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე. დილამშვიდობისა, ბატონო გიორგი. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რამდენად პოზიტიური მოვლენაა, რომ კითხვის მოყვარულებს სურვილი აქვთ, რომ ბიბლიოთეკის კარები გაიხსნას. კი ბატონო, მოგესალმებით. მივე სალმები სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის. ცხადია, ჩვენ ამ თვალსაზრისით ძალიან ამაყები და გახარებულები ვართ. მე არაერთხელ აღნიშნე კიდეც, რომ ეროვნული ბიბლიოთეკა ეს ის სადაც ვიცოდით, მაგრამ აგრეთვე იდგა საჭირო და აუცილებელი სივრცე აღმოჩნდა კიდევ ერთხელ არაერთი ჩვენი მოქალაქისთვის და ჩვენ ამ თვალსაზრისით ბუნებრივია ძალიან დიდ პატივისცემას გამოვხატავთ თითოეული მკითხველისადმი, მით უფრო რომ ჩვენ მათთან ყოველდღიური კავშირი გვაქვს და ეს კავშირი მათ შორის გულისხმობს აზრთა გაცვლა-გამოცვლას პრობლემების მიმართულებით. რაც შეეხება საკუთრივ პრობლემას, ბუნებრივია ჩვენ ხაზგასმით ვართ სოლიდარულები ნებისმიერ ჩვენი მოქალაქის მიმართ და მათ შორის განსაკუთრებით მკითხველების მიმართ, მათ შორის მაშინაც, როდესაც ბუნებრივია ისინი ძალიან გულდაწყვეტილები არიან და ხედავენ, რომ თუნდაც აი ამ შენობის პირდაპირ რესტორნები მუშაობენ და მათ უჭირთ და არ აქვთ შესაძლებლობა, რომ სამკითხველო დარბაზებში იმუშაონ, მაგრამ მეორე მხრივ ბუნებრივია ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი სახელმწიფო ორგანიზაცია, რაც გულისხმობს კონკრეტული რეკომენდაციების გათვალისწინებას და იმ დათქმების მიღებას, რასაც შესაბამისი სპეციალისტები გვთავაზობენ, და ეს დათქმა ამ შემთხვევაში გულისხმობს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კლასიკური თვალსაზრისით გვაქვს მზაობა იმისა, რომ კითხველები მივიღოთ და ამ მიმართულებით არაერთი ღონისძიება გავატარეთ, ეს დათქმა კონკრეტულად რო ცხადია, ეს გულისხმობს დისტანცირების წესის დაცვას, ეს გულისხმობს შესაბამისი დეზობარიერების მოწყობას, მინიმუმის ბარიერების მოწყობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამავდროულად არსებობს კითხვები და ეს კითხვა არ არის მხოლოდ ქართული საზოგადოების კითხვა და ეს პრობლემა აწუხებს მთელ მსოფლიო საბიბლიოთეკო საზოგადოებას და მკითხველებს, რაც გულისხმობს წიგნზე ვირუსის არსებობისა და ამ შემთხვევაში ამ არსებობის ხანგრძლივობის. თუ არის დადგენილი ვირუსის მდგრადობა ქაღალდის ზედაპირს, რამდენ ხანს ძლებს და რამდენად არის რისკი, რომ წიგნიდან გავრცელდეს ვირუსი? ბატონო, ამ თვალსაზრისით ძალიან კონკრეტული პასუხი ჩვენ არ გვაქვს და არც მსოფლიოს, არც ერთ ქვეყანას. მიმდინარეობს კვლევები, მოგეხსენებათ, რომ კორონავირუსი არის ახალი ვირუსი და შესაბამისად უამრავი თავსატეხი გააჩინა ამ მიმართულებით, თუმცა არსებობს კონკრეტული გადაწყვეტები პრობლემისა. მსოფლიო ბიბლიოთეკების უმეტესობა იხსნება 1 სექტემბერს, მათ შორის ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკა, რომელიც ჩვენ ძირითადი პარტნიორია, მაგრამ ბიბლიოთეკების ნაწილმა გადაწყვიტა გახსნა შესაბამისი წესების გართულებით. ეს გულისხმობს ნებისმიერი ბეჭდური მასალის 6-დღიან კარანტინში მოქცევას და შესაბამისი სივრცეების დამატებას. ჩვენ ვართ ყოველდღიური კონსულტაციის რეჟიმში შრომის ინსპექციის კომისიასთან, სხვა დანარჩენ ადამიანებთან, რაც თავის მხრივ გულისხმობს დეტალების გაშლას და იმ რეკომენდაციების შემუშავებას, რომელიც თუნდაც უკეთეს შემთხვევაში სექტემბრამდე შეუწყობს ხელს იმას, რომ ეროვნული ბიბლიოთეკას ჰქონდეს კონკრეტული გაიდლაინები გასახსნელად. ბუნებრივია კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ჩვენ ვართ სოლიდარულები ჩვენი მკითხველების მიმართ, სრულად გვესმის მათი გულისტკივილი და ძალიან ძალიან დიდი სიხარულით შევეგებებით, როცა შევხვდებით მკითხველებს პირიქით. ეს ჩვენი მოლოდინიც არის და ამავდროულად ბუნებრივია ძალიან აქტიურად მუშაობთ დიჯიტალური მიმართულებით მასალების მიწოდების ამ შემთხვევაში გაორმაგებაზე,
უკვე ასობით სტუდენტს და მეცნიერს მოემსახურეთ, რაც თავის მხრივ ნიშნავს ბუნებრივია იმას, რომ ამ თვალსაზრისით თვისობრივი პრობლემა არ შექმნა, მაგრამ გეთანხმებით იმაში, რომ არსებობენ ადამიანები და ბუნებრივია მათი მუშაობის სპეციფიკაც გარკვეულ წილად თქვათ არის დაფუძნებული ამაზე, ეს ახირება არ გახლავთ, რომლებიც ფიქრობენ, რომ თქვათ ადგილზე ყოფნა, იქ მასალების გაცნობა, მერე უცებ თქვათ რაღაც ახალი მასალის გამოჩენა და თქვათ იმისი მოხმარება არის აუცილებელი ამბავი და ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, ჩვენ ვართ ყველანაირი რეკომენდაციის გასათვალისწინებლად მზად, ამის ტექნიკური რესურსიც გვაქვს, ადამიანური თვალსაზრისითაც სრული მზაობა არის, ახლა ველოდებით შრომის ინსპექციის დასკვნებს. მადლობა, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სამკითხველო დარბაზები ამ დრომდე დაკეტილია და დაზუსტებული პასუხი თუ როდის მოხდება ბიბლიოთეკების გახსნა არ გვაქვს, თუმცა სავარაუდო თარიღად განიხილება სექტემბრის თვე, როდესაც საგანმანათლებლო დაწესებულებები დაიწყებენ ფუნქციონირებას. მადლობა ლევან ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით.